საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი კობა დავითაშვილი თანაგუნდელების მიმართ უკმაყოფილებას გამოთქვამს. განაწყენების მიზეზი დღეს სესიის დღის წესრიგიდან მისი ინიციატივის პროკურატურის შესახებ კანონში ცვლილებების მეორე მოსმენიდან გაუფრთხილებლად მოხსნა. განაწყვეტილება მართველი გუნდის წევრებმა ბიუროს ხდომაზე მიიღეს საკითხი დღის წესრიგიდან, იმის გამო მოიხსნა, რომ იუსტიციის მინისტრი მივლინებით საზღვარგარეთაა და ინიციატივაში რაღაც საკითხები დასაზუსტებელია. ამ ფაქტთან დაკავშირებით პლენარულ ხდომაზე დავითაშვილმა განაცხადა, რომ საკითხის გადადების შესახებ ინფორმაცია მისთვის არ მიუწოდებიათ, არადა როგორც ინიციატორთან ამ საკითხის შეთანხმება მასთან უნდა მომხდარიყო. ნებისმიერი ასეთ საკითხის გადადება ელემენტარული პატივისცემიდან გამომდინარე მოითხოვს ინიციატორთან შეთანხმებას. მე ვერ ვხედავ ვერანაირ სამართლებრივ საფუძველს ამ საკითხის გადადებისა. არსებობს გარკვეული ბალანსი ამ კანონში დაცული და თუ რომელიმე უცხებას, მაგალითად მთავარ პროკურატურას სურს ეს ბალანსი თავის სასარგებლოდ შეცვალოს, მე ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვიქნები და უცხებებს შორის მოლაპარაკებით არ წყდება მხოლოდ კანონპროექტის ბედი და კანონპროექტის ინიციატორს დილობა მოითხოვს, რომ დაელაპარაკონ მანამდე, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებენ. ამიტომ მე დაჟინებით მოვითხოვ ამ საკითხის დღის წესრიგში შეტანას. ბანო კობა, განგიმარტავთ, რომ ბიუროზე გაკეთდა განცხადება, იქიდან გამომდინარე, რომ იუსტიციის მინისტრი არ იმყოფებოდა ქვეყანაში და არის გარკვეული კონსულტაციები, როგორც ჩანს კიდევ საჭირო, მთავრობის წევრებს შორის. დროებით დღევანდელი დღის წესრიგიდან იქნა ამოღებული, თუმცა ბიურომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მომდევნო სასესიო კვირაში აღნიშნული კანონი აუცილებლად განიხილება. ამ წუთში ეხლა ეს დაჟინებული მოთხოვნა, რომ მაინცდამაინც ეხლა გავიდეს, მაინცდამაინც ეხლა გადაწყვეს ეს საკითხი, მე მგონი, რომ ნამდვილად არ არის ეხლა სასაუბრო და არც ისეთი საჩქარო არ არის, რომ თქვენ როგორც უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა გაითვალისწინოთ უმრავლესობის პოზიცია, მთავრობის პოზიცია. ეხლა ის, რომ განაწყენების პოზიციიდან თუნდაც, იმიტომ რომ თქვენ საქმის კურსში სანამ ხდომა დაიწყებოდა, მე რამდენათაც ვიცი და რამდენათაც ჩამაყენე საქმის კურსში მზადდებოდი და ასეთი განცხადებების გაკეთება ჩემის აზრით ეხლა აქ და ასეთი მოთხოვნები ალბათ ძალიან ვილად მოთქვა არ იქნება მაინც და მაინც კორექტული.